არის პოლიციის ეზო, აი. ვეხურა პატიურად ადამიანურად და ახალ დიდი ორიგინალური ეს მაშინაც პატარა რაღაც გაჩნდა ყოღოღის ეს ხიდი მეწამწუმეს აი რა საშინელი იყო ეს ხიდი გოგინა მკვერი რომელიც გაკეთდა რა იყო და რა არის. შენ სად დაიმართა ეს? ეს არის მობრძანდით ბატონებო. მე მგონია რომ ჩვენ ვყალიბდებით როგორც სახელმწიფო. ძალიან მიხარია რომ ქართველი როგორც ერი ათასლეულები არსებობს, როგორც ქვეყანა არსებობს, მაგრამ როგორც სახელმწიფო ეხლა ვყალიბდებით. სახელმწიფოს მთავარი არსი და დანიშნულება არის ხალხი იყოს ბედნიერი. რამდენი აი ესეთი დღესასწაული იქნება, რა თქმა უნდა, შემდგარი იქნება საქართველო როგორც სახელმწიფო და უამრავი ადამიანი იქნება კმაყოფილი. გაიარეთ და დაინახავთ რომ დღეს მთელი ჩხოროწყუ ზეიმობს. რა თქმა უნდა, აქვე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო თითოეულ ჩხოროწყუელს იმ საპატიო ტიტულისთვის და დიდი მისიისთვის, რასაც ქვია ჩხოროწყუელობა. დიდი მადლობა ყველას. დღეს ძალიან ლამაზი დღე არის ჩხოროწყუელებისთვის, უამრავი სტუმარი გვყავს. ხედავთ თუ სახალხო ზეიმი რა მასშტაბებისაც არის. ყოველ წელიწადს უმჯობესდება ჩვენთან ეს სახალხო ზეიმი, ასე რომ ვიმედოვნებთ, რომ მომავალ წელს უკეთესი იქნება, არა და ყველა სკოლამ, ყველა სამსახურმა, სოფლებმა წარმოადგინეს თავიანთი კუთხეები და არაჩვეულებრივი სანახაობა მივიღეთ. ასე რომ ყველას ვეპატიჟებით ჩხოროწყუში, იმიტომ რომ ჩხოროწყუ არის ძალიან სტუმართმასმინძელი რაიონი, იქიდან გამომდინარე არ გაგვიჭირდება სტუმრების მიღებაც.